გამარჯობა, დილო მშვიდობი. იცით როგორ გშია? გოგოებო, გიორგი სად არის, როგორ ნახე? შეიძლება ჩაეძინა და აღლილ. გიორგი დაიღალა განსაკუთრებულად, მამგონი. ხო, გსაუბრობთ. დღევანდელი დღის გეგმაც დავსახოთ, იმიტომ რომ ბევრი საქმე გვაქვს რა პირველ რიგში. Ну, მე მგონი აქედან გეზი უნდა ავიღოთ სპა სალონისკენ აუზი. Да, თავედებთ სასტუმროს და შემდეგ გავალთ უკვე ბორჯებში და ბორჯების დათვალიერებაც ძალიან ადრე ვარ ნამყოფი ბევრი წლის წინ და მე დაგეხმარებით ყველაფერში. Да, რაც არ ვიცით, არსებობს ერთ ცოტა ხის წინ გაიხსნა საინფორმაციო ცენტრი, რომელიც დაგვეხმარება ესე მოგცეს ზუსტი მიმართულებები თუ რა ტურები უნდა, რა უნდა ხოთ და სადაც წავიდეთ.